მემშვიდობის. Სანამ ალბათ ავტი დაიტვირთება, კი იქნება 12 პირველისკენ დაახლოებით. უკვლავ გავიხადე და თმები დამემუხტა. სადავარ სად დავიკარგე. ბავშვებთან. Კინოს ყურებაში. Მულტფილმების ყურებაში. სიზარმაცეში. Სარეცხში. უთოში. Საქებოთ არ წავსულვარ მე. დამეზარა. დამეზარა და მეგონა რომ მგონია რომ რატომღაც მეგონა რომ არ უნდა წავსულიყავდი, არ წავედი. თან მაგრად მეძინებოდა და მეძინა კიდეც. ეხა ყველანი დაწუნდნენ ბავშვები. უყურებდით კიდე ფილმს. Მაგრამ მეთქი ვсё წასვლის დროა. Უნდა და ვიდეოს ჩაწერა და ცოტას ჩავწერ. ნინოს ახველებს რა მაგრად. ცეკოზე არ გაუშვიგუში სპეციალურად და სავარაუდოდ ხვალეც აქვს და შეიძლება ხვალეც არ გავუშვა. იქ ვარ ესეთ კაცი ვდება, თან ძალიან ცუდია მინდია და სანამ შეიკროს და იხურავს რაღაცა მიჩვენე იყოს სახლში. ხო, ლაშას ველოდები. ხო და მე ვარ მარტო სახლში, მე დავბორიალობ. უყურებდი ფილმს დივერგენტს, რომელიც არ მახსოვს რამდენჯერ მაქვს ნანახი. მაგრამ იმდენად მიყვარს, რომ რა იყოს. ძალიან. უყურებ მეორე ფილმს და დამჩა კიდე ერთი სანახავი და ამის მერე უნდა უყურო სეგი წინა დღებში რას უყურე. ავატარს. ზოგადად ესე ვიცი ხოლმე ფილმებს, რომ ჩემს საყვარელ ფილმებს რომ უყურებ ხოლმე, რომ მიყოლებით უნდა უყურო. ეხა შეიძლება ერთ-ერთი აღარ უყურო ავატარს, მაგრამ მე აუცილებლად ორივე ნაწილს ვნახავ ისევ. ჩემი განსაკუთრებულად საყვარელი ფილმები არის ეგენი. ავატარი. ეს რასაც ახლა უყურებ და ვიდეოს ჩაწერ შემდეგ გავაგრძელებ, ეს არის დივერგენტი, მე ამბოხე და მესამე საუკეთესო ფილმებს შორის რაც შედის, ეს არის შიმშილის თამაშები, რომელიც მართლა ძალიან მიყვარდა, ამის მერე სავარაუდოდ იმას უყურებ. თან აუცილებლად, თან დასაუთოებელი მაქვალე და მოვასწრებ კარგად მშვენივრად. ხო, ტკბილეული და რაღაცები დავიმარაგეთ, ბარბარეს როგორც უნდოდა და ისევ უყურეთ რაღაც რაღაცებს და წარმოვიდგინე ბავშვობაში რამდენჯერ მდომებია ესე გამეკეთებინა ჩემს ოჯახის წევრებთან ერთად. მაგრამ ფიზიკურად ვერასოდეს ვერ გააკეთებდი, იმიტომ რომ არის შუქი. ვერ ჩართავდი თავიდან ბოლომდე ფილმს, მულტფილმს, თუ ტელევიზორში არ გადიოდა და თუ გადიოდა კიდე შუქი არ იყო. და ვიდეო კიდე ვიდეოკასტები რო იყო ხოლმე, ეგ ჩვენ არასოდეს არ გქონია რომ ჩაგერთა. ჩვენ მეზობელს ჰქონდა ხოლმე მახსოვს და ჩემს მას მოქონდა ხოლმე თავისი კლასელისგან ტარზანის კასეტა. ხო და ყოველ ღამეს სინამდვილეში მარტო ეგ შემიძლია გამოუყო, რომ არა მარტო ჩემ ოჯახის წევრებთან ერთად უყურებდი, არამედ უბნის სურველებთან ერთად მოკვეთის ორი თუ სამი ოჯახი ვიყავით, ვინც ყოველ ღამეს, რა ვიცი, რამდენია ტარზანი? ერთი, არა ერთი, არა სამი, ოთხი კას ფილმს ვამბობ. არ მახსოვს, მაგრამ ის დღეები იმდენად ერთად უყურეთ და ისეთი სასიამოვნო იყო. ეგ მახსოვს ალბათ, ეგ დამრჩება სულ მთელი ცხოვრება და აი დღეს რაც მე ბავშვებთან ერთად გავაკეთე იმ პერიოდთან ასოცირდებოდა. ხო და ესე მოვიკალით ერთ სიტყვით სურვილის ჭია. მიუხედავთ იმისა, რომ თავიდან მეზარებოდა დილასვე,
მოანა ჩავთეთ და მართლა ძალიან კარგად უყურე და ალბათ ერთხა მქონდა ნანახი და მომეწონა კიდე ხელმეორედ ნახვა. დროულად მინდა დაიწყო სკოლა და ჩავდგა ჩვეულ რეჟიმში. Sanam სექტემბერში სკოლა დაიწყებოდა, გახსოვთ ამ სიტყვებს ვამბობდი მაშინაც, რომ ძალიან სახლში ძალიან მოვეშვი მეთქი. ხო და მე ისეთები დამემართა, რომ მარტო სკოლაში კი არა, სად აღარ ვიარე. ხო, იგი აღარ მინდა, უბრალოდ მარტო სკოლა მინდა. აღარ მინდა ვარ კეთილში ყოველ დღე სიარული, აღარ მინდა ვაჟაზე სიარული, აღარ მინდა წერეთელზე სიარული, აღარ მინდა ეგ, აღარ მინდა. მაშინ ისე ვიწუწუნე, რომ ყველგან ვიარე. ეხლა აღარ მინდა ეგრე, უბრალოდ მარტო სკოლა მინდა. როდილით რო წავლენ, მე ავდგე, გავაკეთო საჭმელი, როგორც ტრადიციულად ვაკეთებდი ხოლმე. არა, რომ მიდიოდნენ პირველ რიგში, წერდი ხოლმე ყავასთან ერთად ვიდეოს დამჯდარ მდგომარეობაში და წყნარად არასირბილით. ეგ მინდა, ეგ მომენატრა. აი, გარშემო რო არავინ არ დადის და მოძრავს და არავინ არაფერს არ ჩაგიკითხება, ეგ მომენატრა. რაღაც არ ჩაუშობაც გავლენ. კაი. მე გებოდი, ვაკეთებდი საჭმელს, მივალაგ მოვალაგებდი და ისეთი განსაკუთრებული არაფერი არ იყო. ან ვაუთოებდი, ან ვეცხავდი, ან ეზოს ვგვირი, მოკლედ, რასაც ყველანი ყველას ყველაფერს ყოველ დღე ვაკეთებ ხოლმე. უბრალოდ აი სკოლის წასვლის წუთიდან ცხრის ნახევრიდან დაახლოებით 11 საათამდე აი იმ პერიოდს ვუთმობდი ჩემს თავს, როგორი აი ჩემს საყვარელ რაღაცას ვაკეთებდი, თუნდაც არაფერს არ ვაკეთებდი, თუნდაც ვისმევდი მანიკურს, ტელევიზორს უყურებდი, ქსოვდი თან რაღაცის ყურებაში, ვიჯექი უბრალოდ ყავით ხელში გამათბობელთან და კატით კალთაში. ეგ მინდა. და მინდა უკვე დაუბრუნდე ჩვეულებრივ ხატვას, რაც ძალიან კაიხანი გავიდა, აღარაფერი არ დამეხატია. მიუხედავად იმისა, რომ ერთი შეკვეთა მინდოდა დამეხატა, აღმოჩნდა ისე, რომ უარი ვთქვი უბრალოდ იმის გამო, რომ ფიზიკურად თბილისში აღარ ვყოფილვარ მე და ვერ ვიყიდე სახატავი ტილო ისეთი, როგორც საჭირო იყო და ამ ახალი წლები რო დაემთხვარა, მაგიტო, რომ ხან ჩვენ ვიყავით სადღაცას, ხან სტუმარი მოდიოდა, შეიძლება დაგეგმილიც არ ქონდა და ისე და რაღაცა, მოკლედ და ესეც ამითაც ძალიან ჩამორჩი, შეკვეთები არაფრის აღარ ამიღია. დაახლოებით თებერვლამდე, იანვარი, მარტი, აპრილი. ხო, დაახლოებით მარტამდე ხოლმე ხატავ ეს რაღაცებს, მე ისევ ჩერდები ხოლმე. ძალიან ბევრი ახლები ხართ და არც იცით ის რომ ანუ მარტო ესე ბლოგები არ არის ჩემთან. ხან ხატვის ვიდეოებია, ხან რაღაცა გასართობი ჟანრის კუნას ვიდეოებია. მინდა კიდე ბევრი რაღაცებს ფიქრობ ჯერ კიდე, თუნდაც ერთდროულად წაყვანილი ბლოგები, როგორც ჩემი ასევე კუნასი. არ არის გამორიცხული, რომ თვითონ დავამატო გმირები. ძალიან ბევრ რაღაცას ვფიქრობ, მოკლედ. ოღონდ არ ვამბობ, იმიტომ რომ არ მინდა მეტი ტყუილი გამოვიდეს, რადგან მარტო იდეა არ არის, იდეა უნდა განახორციელო, იდეა უნდა გააკეთო ისე, რომ მინიმალურ ხარჯებთან რანუ შეძლო რაღაცის გაკეთება. თუნდაც ეს იყოს რამე ინტერვიუს მსგავსი, ოღონდ რაღაცას ახალისო, უფრო არ ფიქრობ, რომ ჩემი არხი აი ძალიან ჩავა სერიოზულო და რა, თუმცა ზოგი მაგასაც არ პატიობს ხოლმე, რომ მოდი იყოს შენი არხი გასართობი და არ ილაპარაკო სერიოზულ თემებზე, რაც ყველა დაბლოკი აბსოლუტურად გახსნი, ჩემი არხის გახსნი და რომელიც ვერ იტანს რომ ამ სერიოზულზე ვლაპარაკობ და თავის აზრს არ მემთხვევი. ხო, დაქვე ჩავამატებ იმას, რომ ვინც
უცბად გადავირბენ ისე რა ამ თემას, რომ ვინც რაღაცას ვერ წარმოიდგეს ჩემგან და აი რამდენიმე კომენტარი იყო და აბსოლუტურად ყველას ბლოკავ, არავის პასუხს არ ვცემ და არც გავცემ. სხვა არხიდან გადმოსულები, რომლებიც ვინმე სიცავთ და თურმე ჩემგან არ მოელოდით რან რაღაცის თქმას, რომელი რაღაცის აზრის დაფიქსირებას, ვიღაცის გაკიცხვას, იმიტომ რომ სიტყვაზე გატრიალა და როდემდე უნდა გატრიალოს პასუხი, უნდა გაეცეს, ვიღაც არ მოპატიებს ხოლმე ამ პასუხის გაცემას, მაგრამ რატომღაც გონიათ, რომ ბოდიში და ადამიანში არავანდედი ადგია და არის რაღაცა ის და მე არა ვარ ის ადამიანი, რომ როგორც არ უნდა ცუ აი რა ვიცი როგორ აღიღეს, მე არა ვარ ის ადამიანი, ვინც სხვას მეორე ლოყას მიუშვერს, არა ვარ ის ადამიანი. თუ ერთი გაუბრაზდი, თუ ერთი ოღონდ თავიდან პირველი არ ვიწყებ, თუ ერთი რო იტყვიან გადამეკეტა, საერთოდ არ ვითვალისწინებ არც ასაკს. თუმცა ზომიერების და ზრდილობის ფარგლებში შემიძლია ადამიანს მიუჩინო ადგილი, რომელიც მისაჩენია. სხვათა შორის ზომიერება YouTube-დან ვისწავლე, რომ არიცი მაგალითად სიტყვაზე ვიღაცა ასაკისა რამეს რო გიწერს და ამიტომ ამას ჯობია დააიგნორო იმ მხრივ, რომ უბრალოდ დაბლოკო. ვისაც ჩემი მხრიდან რამე არ წარმოგიდგენიათ, ვინმე ჩემზე წარმოდგენა დაეკარგათ, ვინც სვარხიდან გადმოსულია და სვარხიდან სხვის დამცველებიდან არიან გადმოსულები, ისინი იბლოკებიან. მე ვისაც დასაცავია დავიცავ, ოღონდ არა ამ სიტყვებით არა, ვინც ჩემთვის ძვირფასია, კი არ დავიცავ, უბრალოდ ჩემი სიტყვებით, ჩემი ქმედებებით მას გვერდში დაუდგები ყოველთვის, აბსოლუტურად ყოველთვის, მით უმეტეს როცა მართალია ადამიანი. ეს შეეხება ნანუშკის, ძალიან ბევრმა დაწერეთ, დამიწერეთ და დაიბლოკენთ კიდეც, რომ ნანუშკი შენი დაცვა არ სჭირდება, თვითონ ეტყვის, აი ეს წინ რამდენიმე დღეს ვიწინ ვიდეო რო იყო, თვითონ ეტყვის თავის სათქმელს, მაგრამ მე ნანუშკის არ ვიცავ, ნანუშკის ჩემი დაცვა არ სჭირდება, ადამიანს შეუძლია სათან დანადო და ძალიან კარგი პასუხი გასცეს ყველას, უბრალოდ ეს არის ჩემი გვერდში დგომა, ჩემი მხარდაჭერა და ძალიან ბევრჯერ გიცდიათ, იყო მცდელობა და იყო არევა ის, რომ ჩემსა და ნანუშკის შორის რაღაცა გექნათ, მაგრამ არ გამოგივიდათ. აი ესე კომენტატორები რო არიან, იქ გადახტი, იქ გადმოხტი და იქ მარა გეყოთ. ხო, ეს რას მოვაყოლე? აი ვიღაცა ზურ ჩემგან არაფერი რაღაც არ წარმოუდგენია და თურმე ეს მე არ მეკადრება და რას ქვია არ მეკადრება, რამე თანამდებობა მაქვს ან რამე საფეხურზე ყოველი რამე წოდება მივიღე? არა, მე ჩვეულებრივი ადამიანი ვარ, რომელსაც რაღაცები ეშლება, რომელსაც შეუძლია რომ ადამიანს ბოდიში მოუხადოს თუ დამნაშავეა, ან შეიძლება მოხდეს ისე რომ გაუთვალისწინებლად ადამიანს რაღაცა შეიძლება რაღაცა თქვი, ბევრჯერ ყოფილა ხოლმე სამეგობროში რომ რაღაცა ერთმანეთზე რაღაცას ვამბობთ ხოლმე რაღაცა და მიუხედავთ იმისა რომ ჩვენ ეს გათავისებული გვაქვს, რომ ჩვენ ერთმანეთზე შეგვიძლია რაღაცების თქმა და რაღაცა, რაღაცის მომენტში მიგვძნია, რომ შეიძლება ესეც ამდამე თქვა და შეიძლება ეწყინა, შეიძლება არც ეწყინა, მაგრამ ისულო არ ადამიანთან და მითქვი, რომ აი ეს შეიძლება არ უნდა მეთქვა და თავს რაღაცნაირად გძნობ, რომ ჩემი სიტყვები ჩვენ რამე ხო არ გაწყენინე, იმიტომ რომ ეს საჭიროა, იმიტომ კიდე ვიტყვი, იმიტომ ბევრი გამომივიდა, რომ შენი თავის პატივისცემა ისწავლო და სხვამაც ქცეს მერე პატივი შენი ქმედებებიდან გამომდინარე. ბოდიშის მოხდაც შემიძლია, მაგრამ როგორც წაღან გითხარით, თუ ადამიანი რო იტყვენ დაუკრეფავში გადავიდა, მე არა ვარ ადამიანი რომ მიუშვირო ლოყა. ეხა ამას რატო წერიცით? ძალიან ბევრი ახლები ხარ, ძალიან ბევრი ძველები ხართ და ძალიან ბევრი ისეთები ხართ, რომელიც ძალიან ახლოს ხართ. ძალიან ბევრი რამდენიმე კომენტარი მოვიდა, წაღან წავიკითხე სხვათა შორის და უბრალოდ წავიკითხე და დაობლოკე. ისეთი კომენტარები იყო,
უბრალოდ ისეთი ადამიანისგან იყო კომენტარები, რომ საერთოდ არ მყავდა ნანახი რა და თურმე ეხლა ვერ წარმოიდგინეს აი იმ რამდენიმე დღის წინ ვიდეოზე რომ ვილაპარაკეთ, რომ მე თურმე ეს არ მეკადრება და გაჭირვებულის დაცვა არ ვიცი რაღაცნაირად ეწერა, მოკლედ ეგრევე ერთხო გითხარით, ძალიან ადვილია თითის დაჭერით დაბლოკვა, მოკლედ ხო დასთების უყოველთვის დაიბლოკებით პასუხი არ გაგეცემათ, იმიტომ რომ მე ადამიანმა რომ ადამიანებს თქვენ აკვეთ იცი რამდენად მოქმედებს და ამაზე უკვე ძალიან კარგად ავიცერით. მე ყოველ შემთხვევაში ვისწავლე გამკლავება მაგით. მე მივხვდი რაც უფრო აყვებია ადამიანს და რაც უფრო თავის დაცვას დაიწყებ, უფრო შენგეშლება ნერვები და ის ბედნიერია არა მარტო ის, არამედ ისიც საიდანაც მოდიან. ხო. კიდე მინდა რომ მსგავსი ვიდეო ჩავწერო, ის თუ კიდე რა იქნება, ის გეგმები ჩავწერო, რა იქნება ჩემს არხზე. მართლა მინდა რომ აი სტოზე კვირაში ერთხელ იყოს რაღაცა სახუმარო რაღაცები, თუმცა ვცდილობ რომ მთლიან ვლოგში როგორი სერიოზული რაღაცაც არ უნდა იყოს, რაღაცა პაწაწი და მცირე დეტალი იყოს, ოღონდ ეს დადგმულად არ არის, აი თავისით მოდის რაღაცა იუმორისტულად, თუნდაც სიტყვა წინა დადება ისის რომ აი არაფრად არ აღირს, აი ამ არაფრად არ აღირს კი არა ყველაფერი ისის რომ აი ამ ცხოვრებაში ყოველას თავის სადარდებელი და რაღაცა აქვს და სადღაცა 15-20 წუთი რო ჩართავს ვიდეოს ადამიან და უსმენს, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩემთვის რომ აი ადამიანი შენ სიტყვაზე გულწრფელად გაიღიმებს და რაღაც მომენტში წამიერად მთლად შენთან არის და შენ გადმოირთვება. აი ესე მინდა რომ იყოს ჩემი არხი და ვინმე თუ ჩემ გარამე არ წარმოუდგენია და ვინმე ფიქრობს რომ მე რამე არ მეკადრება, მე კიდე კი უბრალოდ ზურგზე საერთოდ არ მაქვს ფრთები და ჩვეულებრივი ადამიანი ვარ, რომელიმაც იცის პატიებაც, ვინც აპატიებელია, რომელიმაც იცის ბოდიშის მოხდაც, გაბრაზებაც, გადაკეტვაც კი. და მე ვარ ადამიანი, რომელიც ხო პატიება, მაგრამ მთლად პატიება არა. ანუ იცი როგორ არის, კაი გაპატიებ არაფერი მე, არაფერი შენ, მაგრამ შენ ჩემთან ვეღარ მოხვალ, შენ ჩემ დობას ვეღარ დაიმსახურებ და შენ ჩემთვის მნიშვნელოვანი აღარ იქნები. აი ესეთი პატიება ვიცი მე. თუმცა მე ანუ აი ეს გულში ჩაიდო და ეს როგორ მიყო ყოველთვის ამას არ გავიხსენებ, არა. ესეთი პატიება ვიცი მე. კარგად, on shores, აი ეს. ხო. ეს დღეები მართლა არ მიაქტიურია რა, სხვანაირად მეგონა, მაგრამ მართლა არ გამოდის. ვერ პოულობ ადგილს და სიცივეში კიდე აი თან ახლა რომ გუში რომ თოვდა და უბრალოდ აი ფანჯიდა რომ ვიყურებოდი და აი აივანი ჩანს, სადაც ვაზები ჩანს და თოვლი რომ თოვლს რომ ხედავდი, გეფიცებით მე ეგეთი დათრგუნული ჩემი თავი არასოდეს არ მინახია, იმდენად მართლა დათრგუნული ვიყავი. თორს რომ ხედავდი და ის სიტუაცია რომ ახსენდება რომ გარეთ სიარულის დროს იქ კუხნაში იქ დაბლა ოთახებში იქ ისიქ როცი ხო და სიცივეში და ხალათით აღარ მინდა ვიდეოს ჩაწერა, უღოდ მართლა რა და აი ესე მირჩევნია რაღაცა როცა მოახერხებ დავჯდე და სახუმარო იქნება თუ სერიოზული თემა იქნება თუ რა იქნება გავარჩიო, შეიძლება ბევრმა კიდე ვერ მოითმინოს და დამიწეროს ის რომ უი შენ მარტო უნდა ანხატო, ან უნდა მარტო იტინგიცო და უი როგორ შეიძლება შენ შეეხო სიტყვაზე რამე მნიშვნელოვან თემას, ადრე იყო პოლიტიკური, თუმცა არ ვარ პოლიტიკურ და არც ერთ ფრაქცია უნდა მეთქვა ფრაქციებზე ეს კინო და არც ერთ პოლიტიკურ პარტიას არ მივეკუთვნები და არც ის მიყვარს და არც ის მეხატება, მაგრამ ჩემ აზრს ყოველთვის დავფიქსირებ იმაზეც და ამაზეც. ხო, არ გპატიობენ პოლიტიკაზე, გთქვი უკვე, არ გპატიობენ რელიგიაზე ლაპარაკს, იმიტომ რომ პირდაპირ ეგევე კუდებს აბავენ და რაღაცნაირად იგებენ, არ გპატიობენ.
ამიტომ არასოდეს ესე მსგავსად არ ავლაპარაკობ. ყველას თავისი შეხედულებები აქვს და ჩემსაც რა ანუ ეს რო გამოვიდე და რაღაცები თქვა, არ ვლაპარაკობ, იმიტომ რომ ვისაც რა მეინტერესებს ძალიან კარგად ლაპარაკობენ ისეთები, ვისაც შეუძლია რომ მოусმინონ. Da, კონკრეტულად ადამიანი თუ რამე შემეკითხება და შემიძლია ეს ვიდეოთი გავცე პასუხი და სურვილი იქნება მისი აუცილებლად ვიდეოთი გავცემ პასუხს და მომისმინოს მარტო მაშინ იმან ვისთვისაც იქნება ეს ვიდეო ჩაწერილი და საჭირო. ნებისმიერ შემთხვევაში, ნებისმიერ თემაზე როცა მე აზრს დავაფიქსირებ და თქვენ სხვა შეხედულებები გექნებათ ნებისმიერ თემაზე, ანუ არ ემთხვევა თქვენი აზრი ჩემ აზრს, იმას არ ნიშნავს, რომ მე თქვენ რო თქვენი აზრი დააფიქსიროთ კომენტარებში, მე ჩამოგივარდებით კომენტარებში და გლანძღავთ, იმიტომ რომ რატო თქვენი ჩემსას არ ემთხვევა, ან პირიქით თქვენ უნდა შემომივარდეთ კომენტარებში და ლანძღოთ, რომ უი, თურმე თქვენსას არ ემთხვევა ჩემი აზრი. რამდენი ადამიანი ვართ, იმდენი აზრი არსებობს, იმდენი სიმართლე არსებობს, იმდენი შეხედულობა არსებობს და აბა რა ვიცი, ინდივიდუალურები ვართ ყველანი და ერთი იმიდან არა ვართ, რა ქვია ეს ციტილები რო იჩეკებია ინკუბატორიდან. ხო და სულ იმას ვამბობ, როგორი განსხვავებული აზრს არ უნდა გქონდეს ადამიანებს, ერთმანეთის აზრს უნდა ვცეთ პატივი, ერთმანეთის აზრი დაფიქსირების საშუალება უნდა მივცეთ, რომ ერთმანეთის აზრი დააფიქსიროს. იქ თუნდაც დიალოგი გაიმართოს, თუნდაც დებატი გაიმართოს, ნებისმიერ შემთხვევაში და ნებისმიერ ამაზე ვამბობ. შეიძლება ისე ბოლოს იმ დასკვნამდე მივიდეთ, რომ ისევ ჩემსაზე დავრჩე და ის თავისაზე, თუმცა შეიძლება რომ ამ ყველაფრიდან ისეთი ის გამოვიდეს, რომ ერთ კონკრეტულ აზრზე ჩამოყალიბდეთ და შეიძლება ის იყოს მართალი, შეიძლება მე და ერთმანეთი მივიყვანოთ ამ დასკვნამდე. და შეიძლება ისე დამთავრდეს, რომ ვერაფერი ვერ გავაგებინოთ ერთმანეთს, მე ჩემსაზრზე და ის თავისაზრზე და დარჩეს, მაგრამ ყველას გაუმაჯოს იმ თავისაზრზე, როგორც არიან და ეს იმას არ ნიშნავს, რომ რადგან განსხვავებული აზრი გვაქვს და რადგან ამ ვინმე ან მე არ მეთანხმება და ან მე არ ვეთანხმები, შევიძულოთ, შევიზიზღოთ და უი ვიძახოთ. ეს არის ჩემი არხი. ეს პაწაწინა ვიდეო, როგორი ვიდეოც არის, როგორიც მოახერხე და რა დროსაც მოახერხე ჩავწერე და მინდა რომ მსგავსი ცოტა შემეცნებითი და რაღაცა ამ კვირაში კიდე ჩავწერო. სხვა შორის ეს იდეა იყო სოფოსი. იმიტომ ძალიან ბევრი გამომწერები ყავსო და თითქმის რაღა უკლია დამრგვალება მალე, მოკლედ ესა რიცხვი გამომწერების და ძველების კერდა ახლების გასაგონად შენი არხის პატარა მიმოხილვა გააკეთეო და მალიც არის ძალიან ბევრი ჯერ სიმართლე უთქვიათ გოგოებს და მიუყვანი ვარ იმ სწორ თემაზე, რა თემაზეც უნდა ვისაუბრო ხოლმე. ხო, ასე რომ ჩემ არხზე კომენტარები დაშვებულია, ნებისმიერ თქვენგან შეუძლია დაწეროს თუ არა ხართ დაბლოკილები და ვამბობ კიდე იმას, რომ წამებში შემიძლია დაბლოკვა და აბსოლუტურად სულ ყველას დაბლოკა, ვინც უხეშად ჩაერევა, ის კი არა რომ თავის აზრი დააფიქსიროს და ჩემსაც არ დაემთხვას, არა, აი ვინც დაწერს, რომ შენ ეს არ გეკადრება, შენზე წარმოდგენა და მეკარგა, შენზე უბრალოდ გაგათავისუფლებ და დაგბლოკავთ. Ну ამას არ ვიცი რა გათავისუფლება ქვია თუ რა, იმიტომ რომ ყურება შეგიძლიათ და წერა არა. ბერჯელ უკითხიათ, რა არის დაბლოკვა, ну რა მოხდება? რა მოხდება და თქვენ აი მე კონკრეტულად დაბლოკო სიტყვაზე ვამბობ, სოფო დაბლოკო, ფატი დაბლოკო. მე უბრალოდ დაბლოკვა ნიშნავს იმას, რომ მათ არ მივცემ კომენტარის დაწერის უფლებას, თორე ჩვეულებრივ მიყურებენ. ანუ ეს იმ ვიღაცისთვის, ვისაც დაბლოკავ, პირიქით სასჯელია, რომ ბოღმა გაუსინდება, რომ ვეღარაფერს ვერ დამიწერს. აი ასე. კიდე მინდოდა და რაღაცების მოყოლა, მაგრამ ძალიან არ გამიგრძელდეს, არ მინდა რომ ძალიან გამიგრძელდეს რა და მოკლედ დილაზე თუ შევძლებ, როგორ ვიდეოც გამოვა, ისეც ჩავწერ. და ნახატების და სხვადასხვა გეგმების ის მართლა ვფიქრობ და მინდა რომ ესე ამ ზამთარმა ძალიან დამთრგუნა და მოკლედ გაზაფხულთან ერთად
დავიწყო ჩემი არხის გამრავალფეროვნება. Შეკვეთების აღებას დავიწყებ ისევ სავარაუდოდ, ოღონდ მინდა რომ ჯერ მომიმარაგო ტილოები, რომ ყოველ შეკვეთის აღებისას არ გავიქცე და არ მოვიდ სარბენი არ გავხდები ბაზრობაზე. Ერთხელ მაგისტვის ჩავალ და ვიყიდი 10-15 ტილოს ერთად კონკრეტული ზომისას და დავიწყებ შეკვეთების აღებას. ჩვეულებრივ შეკვეთებს ვაგრძელებ ხოლმე იანვარი, თებერვალი, მარტი, აპრილამდე. მე ვწყვე ისევ შეკვეთების მიღებას, იმიტომ რომ აპრილიდან იწყება ბოლოზარის საროჭკების ენ რაოდენობით მიღება. ხატავ ბოლოზარის საროჭკებს და ეს ძალიან ძალიან დიდ შრომას მოითხოვს ხოლმე, თითქმის მთელი დღე-დაღამე ვზივარ ხოლმე პატარა მაგიდასთან და იმ ნათურებთან, რა ქვია იმას, ნაჩნიკთან ერთად თუ ნათებასთან ერთად, მოკლედ რაც აქვს. ხო და მოკლედ ვაპირებ ისევ რა და რო ვიყიდი ტილოებს ვიტყვი. რაც შეეხება ფიცრებზე რო გოგოებს და იმას მშვებოდი ქვების გოგოებს რო ვაკეთებდი ხოლმე, ხო იცით იმ ქვების გოგოებს ფიზიკურად ვეღარ გავაკეთებ, რადგან ის მასალა რომელსაც მე ვხერხავდი ძალიან უკანა მხარეს დევს. აი სუზეთ ზედიზედ ალაგია ხო იქ განახეთ ადრე ეს ფიცრები და წინა ეტაპზე რაც წინა მხარეს რაც ალაგია ესე სამწყებაზე ბევრი, არც ერთი არ არის მასალა რომელსაც მე ვიყენებ. ამიტომ ნამდვილად არ შემწევს იმის ძალა რომ ის იმ სიმძემეები გადმოიღო და იქამდე მივიდე. ამიტომ ქვების გოგოებზე მუშაობას წვეთ და რაღაცა მსგავსი ანალოგიური მინდა რომ დავიწყო მაგ მაგისტვის სტილო, მინდა რომ გავაკეთო, მაგრამ ხო ვერ დავაყენე საშველი და მსგავსებს გადავიტან ტილოზე. შესაბამისად მინდა რომ იყოს დიდი მოცულობის უფრო რო ჩანდეს და აი ასე რა. ეტაპობრივად ჩემ არხზე სიახლებს გაგაცნობთ ხოლმე და ვინც მართლა გაოცდება ჩემი თურმე რაღაც არ მეკადრება, არა რაღაც ამსგავსი და უიშენეს რათა თქვი და უი როგორ გეკადრება და უიწარმოდგენა და გეკარგად, გაგათავისუფლებ ნამდვილად ჩემგან საერთოდ არანაირ სულიერ მაქვს, რომ ვისაც რაღაცაში წარმოდგენა დაეკარგა, ის კიდე გავაჩერო ჩემ არხზე. ეს არის ჩემი არხი, ეს არის ჩემი სახლი და თქვენ ხართ ჩემი სტუმრები და როდესაც მე მოგიპატიჟებთ თქვენ ჩემთან ერთად აი აქ ზალაში, არ უნდა აღმოჩნდეთ თქვენ თვალი რომ დავახამხამო სიტყვაზე საძინებელში და ისეთ ადგილებში რომელსაც სტუმარს არ ეკადრება და ამიტომ ჩემი ვალია რომ ჩემი სახლიდან გაყაროთ და ეგრეთ წოდებულად დაგბლოკოთ. ასე რომ ჩემ ვალს პირნათლად მოვიხდი ხოლმე. აბა ჰეი, დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე.